ბუასილი, ანუ ჰემოროი არის დაავადება, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს სამწუხაროდ. და ასევე სამწუხაროდ ეს ადამიანები თვლიან, რომ ეს განუკურნებელია, შეცდომით თვლიან. და ამიტომაც მხოლოდ გამწვავებებს ებრძვიან. და მიზეზებს საერთოდ არ ეხებიან. არადა ესეთი ქრონიკული ანთება, ისე როგორც უმეტესობა ქრონიკული პროცესებისა, ანთებებისა, დიდი ალბათობით გადადის სიმსივნურ პროცესებში და ძალიან საშიშია. და ძალიან ყურადსაღებია ნებისმიერი ქრონიკული დაავადება და განსაკუთრებით ჰემოროი, რომელიც არც თუ ისე იოლის სამკურნალოა. რატომ? იმიტომ, რომ მისი მიზეზი არის სწორი ნაწლავის ტრიხამონის ფონზე დისბაქტერიოზი და ამ დისბაქტერიოზის ფონზე პერიოდულად სოკოვანი მიკრობების გამრავლება. რაც შემდგომში იწვევს ვენების შეწუხებას, დაგროვებას ვენურ სისხლძარღვებში, სისხლის, გასკდომას, სისხლდენას და ასე შემდეგ. მიზეზი მარტივია და ცნობილია, თუმცა პროქტოლოგები რატომღაც თანამედროვე სახელმწიფოებით ინსტიტუტ დამთავრებული პროქტოლოგები რატომღაც ამას ვერ ამჩნევენ თუ არ იმჩნევენ, ცალკე საკითხია. სავარაუდოდ სახელმძღვანელოებში რაც წაიკითხეს, დამატებით აღარ ეძებენ და სახელმძღვანელოში ეს თანამედროვე სახელმძღვანელოში ვერ ამოვიკითხე. ამიტომაც თქვენ თვითონ მოგიწევთ ზრუნვა იმაზე, რომ არ გაიმრავლოთ სწორნაწლავში პარაზიტები, ერთუჯრედიანი ტრიხამონა ნაწლავური და სოკოც არ გაიმრავლოთ. უმკაცრესად სწორი კვება. უმკაცრესად. განსაკუთრებით ღორის ხორცი იწვევს ხოლმე სისხლის გაჟონვას, იმიტომ რომ სტაფილოკოკიც მრავლდება, ხელს უწყობს გამრავლებას. კაპილარების მდგომარეობაზე ძალიან ცუდად მოქმედებს ღორის ხორცი, ქონი განსაკუთრებით. ამიტომაც მიაქციეთ ამას კვებას პირველ რიგში ყურადღება და როგორც წინა ვიდეოებში ვილაპარაკეთ, პროფილაქტიკისთვის მიიღეთ ანტიპარაზიტარული საშუალება. აი, იმდენად გავიმეორებ, რთული მოსავლელია პარაზიტი, რომ პროფილაქტიკისთვის წამალია საჭირო, წარმოიდგინეთ. იმედია, ოდესღაც რაღაცას გამოვიგონებთ, რაც ნაკლებად ტოქსიური იქნება, იმიტომ რომ მებენდაზოლზეც კი ურბილეს მებენდაზოლზე ისტერიკები ემართებათ, აი, ტოქსიკურია, ღვიძლი და იმაზე არ ფიქრობენ, რამდენ შხამს გამოყოფს და რას ვნებს პარაზიტები და ელემენტარული არითმეტიკა, რომელი ჯობია. აი, რომელი რა ჯობია გავაკეთოთ, პარაზიტებმა მოგწამლონ და დაგვასნებოვნონ და სიმსივნემდე მიგვიყვანონ, ხო, ქრონიკული ანთებებით, დისბაქტერიოზებით და ამის ფონზე გამწვავებული ინფექციური დაავადებებით, თუ მივიღოთ ზომიერად არახანგრძლივად ანტიპარაზიტარული საშუალებები გაზაფხულს შემოდგომას, რომ ამ პარაზიტების ცხოველყოფის შხამები და დისბაქტერიოზის ფონზე გამწვავებული კიდე ინფექციების სხვა არ მიგვიყვანოს სავალალო შედეგამდე. ამიტომაც, ვისაც გაქვთ ბუასილი, უმკაცრესად სწორი კვება და ასევე ანტიპარაზიტარული მკურნალობა, მანდ უკვე პროფილაქტიკა საკმარისი არაა ხოლმე. გამწვავებისას ეს ტრიადა დაემახსოვრეთ, ნისტატინი, სოკოს საწინააღმდეგო, მებენდაზოლი, იგივე სქემით, აი რბილის სქემით, დილით უზმოზე 3, პირველი დღე, მეორე დღე 3 და მესამე დღე 2 აბი, 2 კვირის შემდეგ გაიმეორებთ ამ სქემით და
მებენდაზოლის და ნისტატინის გარდა კიდე მეოთხედი ან ნახევარი აბი საშუალო თერაპიული დოზის დეტრალექსის ერთი თვე, ნისტატინი 10 დღე, შესვენება და 10 დღე. აი ეს შეგიძლიათ ჩატე შემთხვევაში ექიმამდე სანამ მიხვალთ, ხო? თქვენთანაც გააკეთოთ. და რაც შეეხება პროფილაქტიკას, კიდე ერთხელ უმკაცრესად სწორი კვება და გაზაფხულ შემოდგომას ანტიპარაზიტარული საშუალებებით პროფილაქტიკური მკურნალობა. იყავით ჯანმრთელნი.